სოფლიოში არსებული მსხვილი კომპანიების უმეტესობა ამერიკის შეერთებულ შტატებშია დაფუძნებული, რაც რიგი ფაქტორებითაა განპირობებული. როგორც წესი, S&P 500-ის ინდექსში შემავალ უმსხვილეს კომპანიებს გამორჩეული აღმასრულებელი დირექტორები ჰყავთ, რომელთაც უდიდესი პასუხისმგებლობა აკისრიათ, რის სანაცვლოდაც ისინი შესაბამის ანაზღაურებასაც იღებენ. Medianur monatsemebs to davakvirdebit davinakhavt rom umskhulesi kompaniebis CEO-ebs tanamshromlebtan shedarebit 200 jer upro magali anazqoreba akt rats chveni dghevandelis gis ritsqia. Uakhlesi monatsemebit S&P 500-shi shemavali kompaniebis CEO-ebis sashvalo tsqliuri anazqoreba 16.300.000 dollar sheadges rats tsqliurat 13%-it gazrdili machvenebelia. Unda aghenishnos rom კომპანიების დირექტორებს ასეთი მაღალი ანაზღაურება ისტორიაში არასოდეს მიუღიათ. მათ დაქვემდებარებაში არსებულ თანამშრომლებთან მიმართებითაც სხვაობა ასეთი დრამატული არც არასოდეს ყოფილა.